ეს ხმაური რუსეთის პირველი არხის ტელეწამყვანის ჟურნალისტი ვლადიმირ პოზნერის და მისი თანხლები პირების თბილისში ვიზიტს მოყვა, სადაც პოზნერი თავისი 87 წლის იუბილის გადახდას გეგმავდა. სამოქალაქო აქტივისტებმა და ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებმა საპროტესტო აქციები გამართეს და განაცხადეს, რომ პოზნერი კრემლის პროპაგანდის ერთ-ერთი სახე, საქართველოს და უკრაინის ოკუპაციის და ანექსიის აქტიური მხარდაჭერია და მას საქართველოს ტერიტორიაზე არ უნდა უშვებდნენ. სტუმრები, რომლებიც არიან პროპაგანდისტული მანქანის მთავარი შემოქმედები, საქაიფოდ ჩამოდიან ქვეყანაში, სადაც საღამოს საქართველოს მოქალაქეების გადაადგილებაც კი შეზღუდულია. დაუშვებელია, განაცხადა თელავის დემოკრატიის სკოლის ხელმძღვანელმა ნიკოლოს შარვაშიძემ. Stumrebi დავარქვათ და სტუმრები, რომლებიც არიან იმ პროპაგანდისტული მანქანის მთავარი შემოქმედები, ჩამოდიან ქვეყანაში, სადაც საქეიფოდ მე ჩვენ ჩვეულებრივ მოქალაქეებს აკრძალული გვაქვს საღამოთი გადაადგილება და ბევრი რამ შეზღუდული, ისინი ესე ღიად მოქმედებენ, შედიან რა ვიცი იმისთვის, რომ გაერთნენ და ამაში ხელს უწყობს სახელმწიფო. მე დარწმუნებული ვარ, რომ არ ატეხილიყო ეს ამბავი აქტივისტების მხრიდან და პოლიტიკოსების მხრიდან და ხალხი არ გამოსულიყო. ეს ამბავი ძალიან მშვიდად ჩაევლიდა და ხელისუფლება შეიძლება ამ თავიც კი მოეწონებინა, რომ როგორ კარგად უმასპინძლა სტუმრებს და რა ვიცი, რამდენად ბედნიერები დარჩნენ ისინი საქართველოს მონახულებით და პირველი ტურისტები მივიღეთ, ხო? პოლიტიკური მოძრაობა დრუას რეგიონული ოფისის ხელმძღვანელი ნინო გოგოლაშვილი ამბობს, რომ პოზნერი ჟურნალისტი არ არის და რეალურად ის კრემლის პროპაგანდისტია. მისივე განცხადებით, ეს არ იყო ტურისტული ჯგუფი, რომ მისი ვიზიტი სტუმართმოყვარეობით შეფუთულიყო და საზოგადოებასაც ისინი ისევ ისე მიიღო, როგორც ეს ჩვენი ქვეყნის მთავრობამ გააკეთა. დრუას ადგილობრივი ლიდერი ამბობს, რომ ქართული სამოქალაქო საზოგადოება შედგა და მსგავს მედებებს აღარ დაუშვებს. ის არავითარი ჟურნალისტი არ არის, თვითონაც აღიარებს, რომ არის პროპაგანდისტი, არ იყო ჩვეულებრივი ტურისტული ჯგუფი, რომელიც შეიძლება სტუმართმოყვარეობით შეფუთულიყო და მიგვეღო ესე. ჩვენი მთავრობა, როგორც ყოველთვის, არც დღეს არ მოიგზა და გუშინ არ მოიგზა სწორად, როდესაც შემოუშვა. უფრო მეტიც, პოლიციის ესკორტით მიაცილეთ და დააცილებნენ და დააბრძანებნენ წინ და უკან. ეს ქართული სამოქალაქო საზოგადოება შედგა და აღარ არის ის დრო, რომ რუსები ჩამოვიდნენ, ხაჭაპური მიირთვან, ღვინო მიირთვან და წავიდნენ. ეს ღირსების ფასად უნდა დაუჯდეს და ვიცით, რომ სამდღიანი დაგეგმილი ვიზიტი ჩარტერული რეისით დილის 6 საათზე გაძევდნენ საქართველოდან. პარტია ქართული ოცნების წარმომადგენლის ლევან კოჭლოშვილის თქმით, მესაცრო პირადი სიმპატიით ან ანტიპატიით ვერ შეზღუდავდა პოზნერს ქვეყანაში გადაადგილებას იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ მასზე არანაირი სანქცია არ ვრცელდებოდა და ოკუპაციის კანონი არ ჰქონდა დარღვეული. რაც შეეხება რუსი ჟურნალისტის განცხადებებს, კოჭლოშვილის თქმით, მან ეს განცხადებები აგვისტოს ომის შემდეგ მალევე გააკეთა და მასზე რეაგირება ნაციონალური მოძრაობის მთავრობას უნდა მოეხდინა. რომ ესაზღრო პირადი სიმპატიით და ანტიპატიით ვერ შეუზღუდავდა მას ქვეყანაში გადაადგილებას მარტივი მიზეზის გამო, რომ მასზე არანაირი სანქცია არ ვრცელდებოდა, რომელიც ჩვენ კანონმდებლობით გათვალისწინებულია. კონკრეტულად ამ შემთხვევაში ოკუპაციის კანონი არ ჰქონდა დარღვეული. ძირითადად დაორგანიზებული იყო ნაცაქტივის მიერ. ამ ადამიანის განცხადებები გაკეთებულია აგვისტოს ომის მერე მალევე და შესაბამისად, თუ ეს პიროვნება მიუღებელი უნდა ყოფილიყო ჩვენი ქვეყნისთვის, მათ თავისუფლად შეეძლოთ შეექმნათ ეგრეთ წოდებული შავი სია, ეს პრეცედენტებიც არსებობს ზოგადად მსოფლიოში და ეს ფაქტი გარდაუვალი იქნებოდა. ახალი ამბების მიერ გამოკითხული მოქალაქეების დიდი ნაწილი აცხადებს, რომ რუსტუმრებს კომენდანტის საათი არ უნდა დაერღვიათ, რადგან კანონი ყოველთვის კანონი უნდა იყოს, მით უმეტეს იმ ადამიანისთვის, რომელიც საქართველოს მტერი, ოკუპანტია და ქვეყნის წინააღმდეგ არაერთი განცხადება აქვს გაკეთებული. მართებული არ არის, აბა რა თქმა უნდა. არ არის მართებული. კი, მოდი მე სტუმრე რამე, მაგრამ ნუ დამიშავებ ნურაფერს. სიტყვაზე ვიძახი. არა, თუ კანონია, არ არის სწორი. თუ კანონია, კანონობდეს. Ну, რადგან კანონია, ესე არ ადამიანები კომენდანტს არ უნდა არღოთეს, რა მშრალობა, კუცხოელი იქნება, მდიდარი იქნება, აღარი ფუ. რა თქმა უნდა, ბა. მოტო, ჩემთვის ხო არ არის კანონი, ყველასთვის არის. მართალია, რა თქმა უნდა. Ану, კანონი ყველასთვის კანონი უნდა იყოს, არავინ არ უნდა დაარღვიოს. Თუ ჩოლობრი ხარ საშეულია რომ დაარღვიოს კანონი, არც ვიღაცამ არ უნდა დაარღვიოს, მით უმეტეს რომელიც საქართველოს მტერია, როგორც მე ვიცი და ოკუპანტია კი და ისეთი აზრები აქვს, ისეთი ფრაზები აქვს თქვა საქართველოს წინააღმდეგ, რომ რა ვიცი, ჩემი აზრით არანაირად არ ეკუთვნოდა ეგეთი რაღაცა. რუსეთის პირველი არხის ტელეწამყვანმა ვლადიმირ პოზნერმა და მისმა თანხლებმა პირებმა თბილისი დღეს დილით ჩარტერული ავიარეისი დატოვეს. საქართველოს გაუბარ! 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 გაუბარ!